მოგესალმებით, დიე ჯიზე. ყველა ქალის დღე იწყება სიტყვებით, რა ჩავიცვა. Და მიუხედავად იმისა, რომ თითქმის შეუძლებელია ისეთი მდედრობითი სქესის წარმომადგენლის ნახვა, რომლის კარადაში თავისუფალი ადგილი მოიძებნება, ისინი მაინც გამუდმებით ცუცნებენ, რომ არაფერი აქვთ ჩასაცმელი. ყველა ადამიანს სხვადასხვანაირი გემოვნება აქვს, მაგრამ ფაქტია, ყველა მანდილოსანს შურს იმ გამორჩეული ქალების, რომლებიც როგორღაც ახერხებენ სუ მიმზიდველად გამოიყურებოდნენ და ამავდროულად ყოველ დღე ახალი ტანისამოსი ეცვათ. ერთ-ერთი კვლევის შედეგად დადგინდა, ვის მიიჩნევენ ქართული საზოგადოების წევრები ყველაზე მოდურ ქალებად. ამ სიაში კი ალბათ არც არის გასაკვირი, რომ პირველი ადგილი ანუკი არაშიძემ დაიკავა. ის ყოველთვის აქტიურად ადევნებს თელს მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნების მოდის კვირეულებს. ანუკის მოდის ჩვენებაზე ხშირია საპატიო სტუმრები, მათ შორის ირინა შეიქიც. მეორე ადგილზეა მოდელი სალომე ღვინიაშვილი, რომელიც პირველად მაკა ასეთიანის ჩვენებაზე გამოჩნდა. ის არამარტო გემოვნებიანად იცვამს, არამედ სახლით საუცხოოდ აქვს მოწყობილი. სალომე ღვინიაშვილის კოლექციის სახე არანაკლებ მოდური და პოპულარული თაკო ნაცვლიშვილი გახდა. სიას არ გამოაკლდა ქეთა თოფურია, მომღერალი, რომელიც წლებია რუსეთში მოღვაწეობს. ქეთა არამარტო კარგი ქუჩის სტილით გამოირჩევა, არამედ მან უკვე საკუთარი გემოვნებითაც შექმნა ტანისამოსი და საკმაოდ მოთხოვნადიც არის ბაზარზე. სოფლიოში ფეხბურთელებისა და მოდელების დაწყვილების ტენდენციაა. ალბათ ფეხბურთელებს კარგი გემოვნება აქვთ და იმიტომ, ამბობს ფეხბურთელი ალექსანდრე ამისულაშვილი. და სწორედ მისმა მეუღლემ ნინი ზარქუამ ჩამონათვალში მეოთხე ადგილი დაიკავა. ხუთეული ჟურნალისტმა და მოდელმა ორივე სფეროში წარმატებულმა მანიკა ასათიანმა დააგვირგვინა. ის ერთ-ერთია ყველაზე მოთხოვნად მოდელებს შორის. მანიკა დიდ ყურადღებას იქცევს თავისი წითური თმით, გრძელი ფეხებითა და განსხვავებული სტრიტ სტაილით. გამორჩეულად გემოვნებიანები არიან დედაშვილი, თაკო ნასრიშვილი და ნინო ცქიტიშვილი. ამ სიაში ასევე მოხვდა ნინი ბადურაშვილი. ეს ნინის ქალურობის დამსახურებაა. მომღერალი თავისი შარმის წყალობით ყველაფერს იხდენს. გასაკვირიც იქნებოდა, რომ მოდელი ნანუკა გოგიჩაიშვილი არ ეხსენებინათ მოდაზე საუბრის დროს. მოდას მიყვებაო სწორედ ნანუკაზეა ნათქვამი. მის საქართველოს ჟანეთ ქერდიყოშვილი. ჟანეტი მეტწილად კლასიკურად იცმევს, თუმცა საკუთარი სტრიტ სტაილით ის ყოველთვის ყურადღების ცენტრია. და ბოლოს ყველა ერთხმად აღიარებს საქართველოს სექსიმბოლოს შორენა ბეგაშვილს და მის გემოვნებას. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები. დალაიქეთ და გააზიარეთ.